Radio Maestros eterşia gadatsema radioaktivuri zona Tamar Glontdan ertad. მოგესალმებით კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში გადაცემა რადიოაქტიური ზონა სტუდიაში მუშაობს თამარ გონდი. უზენაესი სასამართლოსა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ნინო გვენეტაძემ რუსთავის საქალაქო სასამართლოსა და მცხეთის რაიონულ სასამართლოში სამუშაო შეხვედრები გამართა. უზენაესი სასამართლოს ცნობით შეხვედრებზე მოსამართლეებთან ერთად ნინო გვენეტაძემ განიხილა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 114 მუხლის გამოძიების დროს პირად მოწმე დაკითხვის წესის ამოქმედებასთან დაკავშირებული საკითხები და ათვალიერა სასამართლოს შენობები და მოწმეთა დაკითხვის ეს განკუთვნილი ოთახები, ასევე იქ არსებული ინფრასტრუქტურა. უზენაესი სასამართლოს ცნობით ასევე შეხვედრები უკვე გაიმართა მარნეულის მაგისტრატ და ბულნისის რაიონულ სასამართლოებში. ამ თემებთან დაკავშირებით რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში თავად ნინო გვენეტაძე ისაუბრებს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ქალბატონო ნინო, დღეს თქვენ მოსამართლეებთან ერთად განიხილეთ გამოძიების დროს მოწმედ დაკითხვის წესი და მასთან დაკავშირებული საკითხები. პირველ რიგში, როგორია თქვენი დამოკიდებულება ახალ წესთან დაკავშირებით და რა დამოკიდებულება გამოხატეს მოსამართლეებმა? ხომ არ იყო კონკრეტული ფაქტორები, რასთან დაკავშირებითაც მათ შენიშვნები აქვთ? დიდი მადლობა, საინტერესო შეკითხვა არის. მოგეხსენებათ, კანონი გამოძიების დროს პირის მოწმედ დაკითხვის წესისა უნდა ამუშავდეს 2016 წლის 20 თებერვლიდან. რაც სრულმზაობა საჭიროებს სასამართლოს მხრიდან და განსაკუთრებული პასუხისგებლობა თვითონ ახალი საკანონმდებლო ცვლილებების ფონზე მაგისტრატი მოსამართლის წინაშე მოწმის დასაკითხად აქვს სასამართლოს. ეს არის ორეტაპიანი, ესე ვთქვათ, საპროცესო მოქმედება მაგისტრატი მოსამართლის მიერ შუა მდგომლობის განხილვა მოწმის პირის მოწმედ დაკითხვის საკითხის გადაწყვეტის დროს. რასაკვირველია, სასამართლოებში ყველაზე დიდი პრობლემა ამ ხრი ჩვენ გვაგვაჩნია თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც ტერიტორიის, ანუ სასამართლოს ხდომის დარბაზებისა და ზოგადად მოსამართლის სამუშაო ოთახის მხრივ არის პრობლემები. სხვა საერთო სასამართლოების სისტემაში და თქვენს მიერ სწორად იქნა განმარტებული სასამართლოთა ნაწილში ჩვენ უკვე დავათვალიერეთ სიტუაცია. აქ ორგანიზაციული და ტექნიკური თვალსაზრისით ყველაფერი მზად არის. სიახლე საკანონმდებლო ყოველთვის იწვევს გარკვეული პრობლემების დაძლების ვალდებულებას. ამ ხრივ მოსამართლეები გარკვეული ინტერესით და სრული პასუხისგებლობით არიან მზად. თუმცა აქვე ჩვენი მსმენელისათვის რომ იყოს გასაგები, სასამართლოების სისტემაში ამ წესის ამოქმედებასთან დაკავშირებით საჭიროა საკადრო რესურსის, ესე ვთქვათ, დამატება. ამ საკადრო რესურსში მოიაზრება როგორც წინდათ მოსამართლეთა რაოდენობის გაზრდა, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით აპარატის თანამშრომლების რაოდენობის გაზრდაც. ამ მიმართებით უკვე იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გადადგა ქმედითი ნაბიჯები. ჩვენ ორშაბათიდან გამოვაცხადეთ მოსამართლეთა კონკურსი ვაკანტურ ადგილებზე და მოსამართლეები კონკურსის წესით გამწესდებიან ყველა იმ სასამართლოში, სადაც მოწმედ დაკითხვის წესისათვის საჭიროა მოსამართლეთა რაოდენობის გაზრდა. ასევე საჭირო იქნება აპარატის თანამშრომელთა რაოდენობის დამატება და აქაც უკვე იუსტიციის საბჭოს მიერ მიღებული აქვს მედითი ღონისძიებები. ანუ 20 თებერვლამდე მოესწრება ამ ხარვეზების აღმოფხვრა, რადგან იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, რომ გადადებით ვეღარ გადაიდება ამ ცვლილებების განხორციელება. სიახლეებით ახლები იუსტიციის მინისტრის პოზიციას, ეს ჩვენი საზოგადოების ინტერესში შედის, რომ მაღალი სტანდარტით მოხდეს გამოძიების ადრეულ ეტაპზე პირის მოწმედ დაკითხვა. ამიტომ ჩვენ ყველა ძალისხმევას ხარჯავთ და ფაქტობრივად ვადასტურებთ, რომ 20 თებერვლამდე ჩვენ შევძლებთ სრული ინფრასტრუქტურული საკადრო პოლიტიკის რეჟიმში ვიყოთ მზად კანონის ასამოქმედებლად. ქალბატონო ნინო, ევროპარლამენტის რეზოლუციასთან დაკავშირებით მინდა კითხო. დღეს გამოქვეყნებულ რეზოლუციის პროექტში პირდაპირ წერია, რომ ხელისუფლების მიერ გატარებული რეფორმა არ არის საკმარისი და ყურადღებაა გამახვილებული სასამართლო სისტემაზე და მოსამართლეთა დანიშნვის წესზე. საინტერესოა თქვენი პოზიცია. თქვენ უშუალოდ ხედავთ, როგორ აისახა იუსტიციის სამინისტროს რეფორმა სასამართლო სისტემაზე. არის თუ არა სისტემა დამოუკიდებელი ამ რეფორმის შედეგად? მოგეხსენებათ, არამხოლოდ ევროპარლამენტის მიერ გამოქვეყნებული პროექტი, არამედ წინათვების განმავლობაში და დღესაც აქტუალური არის რეფორმის პერმანენტულად გაგრძელების საკითხი. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე იუსტიციის სამინისტროსთან ერთად საკანონმდებლო რეფორმის, ანუ მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღის ფარგალში წარდგენილი გვაქვს მთელი რიგი საკანონმდებლო სიახლეები, რაც ასევე ეხმიანება ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტში განხორციელებულ ჩაწერილ შეშფოთებას, გნებავთ შენიშვნებს. ეს არის გამჭვირვალე მართლმსაჯულების შექმნის საკითხთან დაკავშირებით, იუსტიციის
საბჭოს მუშაობის საკითხთან დაკავშირებით და სხვა ყველა ინგონიზებასთან დაკავშირებით, რომელზედაც საკანონმდებლო რეფორმის მესამე ეტაპის ფარგლებში პრობლემები უნდა მოიხსნას, ან გარკვეულ მაღალ დონეზე იქნეს მაინც დაძლეული. ამიტომ ამ შემთხვევაში რასაკვირველია, მუდმივი რეფორმირება მართლმსაჯულებას ჭირდება, ასევე მოსამართლეთა გამწესების გამჭვირვალე ძალიან ღია წესის დამკვიდრება და ამ შემთხვევაში კიდევ ვინორებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, საქართველოს უზენაესი სასამართლო, იუსტიციის სამინისტროსთან ერთად მუშაობს აქტიურად, რომ კანონმდებლებმა რაც შეიძლება მოკლე ვადებში მიიღოს ახალი საკანონმდებლო ინიციატივები და კანონის სახით შემდეგ ავამოქმედოთ სასამართლოების სისტემა. ქალბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ მესამე ტალღის მოლოდინში ვართ ამჯერად სასამართლო სისტემის, თუმცა როგორ ფიქრობთ, აი მოსამართლეთა დანიშნვის წესთან დაკავშირებით შეიძლებოდა თუ არა რეფორმის წინა ტალღებს განეხილათ ეს პრობლემა და აქამდე განხორციელებული იყო ეს ცვლილება, სანამ მოსამართლეები უკვე დაინიშნებოდნენ? ისეთ მოსამართლეთა დანიშნვის პროცესი არის პერმანენტული. კონკურსის გამოცხადების წესი მოსამართლეთა ვაკანტურ თავისუფალ თანამდებობებზე გასამწესებლად პერმანენტულად ცხადდება იმის და მიხედვით, რამდენ მოსამართლეს გაუვიდა უფლებამოსილების ვადა, რამდენი ვაკანტური ადგილი არსებობს სასამართლოების სისტემაში და ეს პროცესი იმდენად პერმანენტულია, რომ რაიმე კონკრეტული თარიღის ხმა, რომ აი ორი კონკურსის წინ იყო ობიექტური შესაძლებლობა, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აბსოლუტურად ყველა წესი მაღალი სტანდარტის დონეზე განახორციელებინა, ალბათ ცოტა არასერიოზულია. გეთანხმებით, რომ ალბათ რეფორმების უფრო მეტი სიხშირით ჩატარება გარკვეულ წინას წინ წაწევდა პროცესს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ის წესები, რომლებიც დღესაც მოქმედებს მოსამართლეთა გასამწესებლად კონკურსის პროცედურების გათვალისწინებით, მეტნაკლებად აკმაყოფილებს მეტი გამჭვირვალობის თანახმა თვითონ საბჭოს არის, კონკურსანტებიც არიან და ძალიან კარგია, რომ კანონმდებელსაც აქვს დღეს უკვე ეს პოზიცია, რომ შეიძლება ჩქარტემში იქნას განხილული ეს საკითხები და ჩვენ უფრო წინ და წინ წავიწიოთ ამ საკითხებთან მიმართებით. ქალბატონო, ბოლო შეკითხვა. თუ არ ვწდები, საერთო სასამართლოების შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით მისი განხილვა პარლამენტმა რამდენიმე თვის წინ დაიწყო, თუმცა ამჟამად პროცესი გაჩერებულია. რა არის ამის მიზეზი და ხომ არ ფლობთ ინფორმაციას, როდის განახლდება ეს პროცესი? მე მაქვს ნამდვილად კარგი ინფორმაცია, რომ ეს პროცესი, როგორც კი სასესიო საკვირა მუშაობა პარლამენტისა დაიწყება პლენარული სხდომების ფორმატში, უკვე დღის წესრიგში შევა, თუმცა მე ზუსტ თარიღებთან დაკავშირებით ვერ მოგახსენებთ, ეს არის პარლამენტის ბიუჯეტისა და გადაწყვეტილების საკითხი და დარწმუნებული ვარ, რომ საგაზაფხულო სესიაზე რეფორმის მესამე ეტაპის კანონპროექტების განხილვა გააქტიურდება პარლამენტში. გასაგებია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე და მოწმეთა დაკითხვის წესთან დაკავშირებით ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთში ისაუბრებს ფონდღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე, თუმცა მანამდე გაგაცნობთ ევროპარლამენტის რეზოლუციას, დღეს გავრცელებულ რეზოლუციის პროექტში ევროპარლამენტი ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოში, უკრაინასა და მოლდოვაში სასამართლო სისტემა სრულად დამოუკიდებელი უნდა იყოს და ხას უსვამს მედიის რეალური თავისუფლების აუცილებლობას, ასევე შეშფოთებას გამოთქვამს ყველა იმ შემთხვევის გამო, სადაც სიტყვისა და მედიის თავისუფლება საფრთხის ქვეშ დგას. რეზოლუციის პროექტის იმ ნაწილში, რომელიც უშუალოდ საქართველოს ეხება, ნათქვამია, რომ ევროპარლამენტი აფიქსირებს 2015 წლის დეკემბერში საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეცვლას და მიესალმება განცხადებებს საპარლამენტო ოპოზიციასთან თანამშრომლობის შესახებ. აქვე აღნიშნავს, რომ ბიზნესი და პოლიტიკა არ უნდა იყოს ურთიერთდაკავშირებული დემოკრატიულ ქვეყანაში. გარდა ამისა, ევროპარლამენტი მიესალმება საქართველოს ხელისუფლების მიერ ბოლო დროს განხორციელებულ რეფორმებს სახელმწიფო ინსტიტუტების, მათ შორის სასამართლო სტრუქტურების სტაბილურობის, დამოუკიდებლობისა და ეფექტურობის გაძლიერების მიზნით, ასევე მიესალმება ადამიანის უფლებებისა და ფუნდამენტალური თავისუფლების დაცვის გაძლიერებისკენ მიმართულ ძალისხმევას, თუმცა მიიჩნევს, რომ ეს რეფორმები არასაკმარისია. ევროპარლამენტი მოუწოდებს საქართველოს უზრუნველყოს მოსამართლეების შერჩევა, გამჭვირვალოს მათი დამსახურებიდან გამომდინარე და შეცვალოს მოსამართლეებისთვის სამწლიანი გამოსაცდელი ვადის სისტემა. და პირდაპირ ეთერში ახლა ისაუბრებს ფონდღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის კოორდინატორი გიორგი ბურჯანაძე. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, გამარჯობა სახელმწიფოს. ბატონო გიორგი, 2016 წლის 20 თებერვლიდან ძალაში უნდა შევიდეს მოწმეთა დაკითხვის ახალი წესი. მინდა გკითხოთ წესთან დაკავშირებით, რა არის ცვლილებების დადებითი და უარყოფითი მხარეები და რა ხარვეზებს მოიცავს კანონი? პირველში, რა თქმა უნდა, ირედროთ ყოთ რაც დადებითი მხარე შეიძლება კონდეს ამ ყველაფერს. დადებითი მხარე არის ის, რომ საკუთოდ რაღაც დანაშაულებთან მიმართებით ხდება სასამართლოში ამ პროცესის გადატანა, ანუ გამოძიების ეტაპზე
ეგრეთ წოდებული წინასწარი გამოძიება, რასაც ერქვა ადრე, თუ ხდებოდა მოსმის დაკითხვა გამომძიების ან პროკურორის კაბინეტში, ამ შემთხვევაში რაღაც ნაწილზე, რაღაც ნაწილ დანაშაულებზე გადავა ეს სასამართლოში, ანუ ყოველდღიურად სასამართლოში მოხდება მათი დაკითხვა. ეს ამ შემთხვევაში მოწმის უფლებების კუთხიდან რომ შევხედოთ, ერთგვარი წინგადადგმული ნაბიჯია. მაგრამ მიუხედავად ამ წინგადადგმული ნაბიჯისა, ჩვენ ამ შემთხვევაში ბევრ რამესთან დაკავშირებით მაინც ისე უკან ვართ და უფრო მეტი მინუსია ამ შემთხვევაში ამ კანონს. რა გულისხმობ პირველ რიგში? თუნდაც მაგალითად მე როგორი რომ სასამართლოში გადადის ეს ყველაფერი. ძალიან ბევრ დანაშაულთან დაკავშირებით სასამართლოში გადატანა არ ხდება საკითხის და ისევ და ისევ დავუშვათ გამომძიებლის და პროკურორის კაბინეტში მოხდება მოწმის ჩვეულებრივად დაკითხვა. ყველაზე გავრცელებული დანაშაულები, როგორიც არის თუნდაც მკვლელობა, თვითმკვლელობამდე მიყვანა, ყველა დანაშაული სიცოცხლესობა თითქმის 115 მოხლე თითქმის გამოძიება, ისევე როგორც ძარცვა, ყაჩაღობა, ტერორიზმი და სხვა, ასე თქო, არის ტერორიზმი ან ნებისმიერ პოტენციალურ დაწესებულებას ჩადენილი დანაშაული, ოჯახური ძალადობა, ყველა ამ შემთხვევაში ექცევა ჩვეულებრივად ექცევა ისევ და ისევ ძველი რეგულირების ქვეშ და ხდება დაკითხვა კონკრეტული გამომძიებლის კაბინეტში. ეს რა თქმა უნდა დაანცუდია და ძველი წესი 98 წლის წესის გადავადება კვლავ მოხდა. ნაწილ დანაშაულთან მიმართებით 2017 წლის 1 იანვრამდე, ანუ ერთი წელი, ხოლო უფრო დიდ ნაწილთან მიმართებით გადავადება მოხდა 2018 წლის 1 იანვრამდე. გარდა ამისა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მინუსი, რაც ამ შემთხვევაში ამ წესს აქვს, არის ის, რომ ხდება ესე ვთქვათ ახალი წესის შემოტანა. ახალი წესი გულისხმობს იმას, რომ მოწმე ზოგადად იკითხება ყოველ შემთხვევაში სასამართლოში, მაგრამ ანუ თუმცა გულისხმობს არსებითი განხილვის დროს, მაგრამ გამოძიების შემთხვევაში, როდესაც მიმდინარეობს გამოძიება, ამ დროს გამომძიებელს ან პროკურორს ექნება იმის უფლება, რომ შუამდგომლობით მიმართონ ამ შემთხვევაში სასამართლოს და მოითხოვონ მოწმის დაკითხვა. რაც გულისხმობს ახლა ეს ახალი კოდექსის მთელი ფილოსოფია იყო ის, რომ უნდა მოხდარიყო თანამშრომლობის მოდელზე გადასვლა. ანუ უნდა ეთანამშრომლა გამომძიებელს კონკრეტულ მოწმესთან. ოდითგან საქართველოში სისხლის სამართლის პროცესი ასოცირდებოდა ვიღაც ოკუპანტის ძალის რეპრესიულ მექანიზმთან, რაც გულისხმობდა იმას, რომ ჩვეულებრივად არავის არ უყვარდა სისხლის სამართალი. მოწმეები არ თანამშრომლობდნენ სისხლის სამართალთან, პროკურორთან, გამოძიებელთან, იმიტომ რომ რეალურად ესენი იყვნენ ხალხი, რომლებიც მათი ესე ვთქვათ სიმპათიით არ სარგებლობდნენ. აქედან გამომდინარე, ესე ვთქვათ, ეს წესი უნდა შეცვლილიყო. მთავარი სიკეთე, რომელიც ახალ წესს ჰქონდა 2009 წელს, გულისხმობდა იმას, რომ მოწმეებთან უნდა მოხდარიყო თანამშრომლობა. უნდა ეთანამშრომლოთ, უნდა მოხდარიყო ჩვეულებრივად მათი დათანხმება შესაბამის თანამშრომლობაზე. რა თქმა უნდა, ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნა უზრუნველყოფილი. დღეს როგორი სიტუაციაა? დღეს გამომძიებელი და პროკურორი, დღეს გულისხმობენ თებერვლის დანასა მოქმედებას, ჩვეულებრივად მაინც მივა ჩვეულებრივ მოქალაქესთან და ეტყვის, რომ მომეცი ჩვენება. თუ არ მომცი ჩვენება, ამ შემთხვევაში შენ მაინც დაკითხავ. ან ნებაყოფლობის მომენტი არცერთ შემთხვევაში არ არის უზრუნველყოფილი და არცერთ შემთხვევაში არ არის შემოტანილი, რაც თავი გარკვეულა უნდა ყოფილიყო 2009 წლის წესის შესაბამისად. ამის სამოქმედებლად მარტივად აუცილებელი იყო პოლიციელების გადამზადება, პროკურორების გადამზადება. თუ კი მათ მოწმის დაყოლიება ერთი რამე ფიქციაა, ხოლო დამხოლოდ ფიქციაა იმით, რომ თქვენ რომ ჩვენ ვალდებული ხარ მომცე ჩვენება, თუ არ მომცე სისტემის სამართლის წესი დაიჭერი. აუცილებელი არის მათთან სისტემური მუშაობა, მათთვის იმ უნარჩვეების განვითარება, რაც გულისხმობს იმას, რომ მოწმის დაყოლიება, მოწმის დაუცხნა და უბრალოდ რატო უნდა მოხდეს მათ ჩვენებად. ეს წესი მთლიანად უგულებელყოფილი ამ შემთხვევაში. და ამ კონკრეტული შეკითხვა ხوار გექნება თქვენ ამ შემთხვევაში. არა, თქვენ ამომწურავად ისაუბრეთ საკითხზე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა გიორგი ბურჯანაძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა პროგრამის კოორდინატორი. რამდენიმე წამში ჩვენ შემოგვიერთდება გიორგი კანდელაკი, პარტია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. მანამდე კი რეზოლუციასთან ევროპარლამენტის რეზოლუციასთან დაკავშირებით იოჰანეს ჰანის განცხადებას გაგაცნობ. საქართველოს ასოცირების შეთანხმების განხორციელების მიზნით შთამბეჭდავი ნაბიჯები გადადგა. ამის შესახებ სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა ევროპარლამენტში გუშინ გამართულ პლენარულ სესიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. იოჰანეს ჰანმა საქართველოს უკრაინისა და მოლდოვას პროგრესზე ისაუბრა. საქართველოს ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციისთვის შთამბეჭდავი ძალისხმევა გასწია. შედეგები უკვე შესამჩნევია პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მნიშვნელოვანი ზრდის კუთხით. სხვა ინდიკატორები
რომლებიც იმედის მომცემ ნიშნებს გვაძლევს, აღნიშნა იოჰანეს ჰანმა. ევროკომისარმა ვიზა ლიბერალიზაციაზეც გამახვილა ყურადღება და საქართველოს მიერ ამ კუთხით მიღწეულ პროგრესს გაუსვა ხაზი. ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმამ დაამტკიცა, რომ იგი არის ეფექტური ინსტრუმენტი რეფორმების წახალისებაში, თუმცა საქართველო გასცდა სამოქმედო გეგმის ნიშნულებს და გადადგა უფრო მეტი ნაბიჯები სასამართლოსა და პროკურატურის რეფორმირების კუთხით. ამის შედეგი იყო ჩვენი დადებითი ანგარიში, გასული წლის დეკემბერში განმარტა ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა. საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიცია აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. სწორედ ამ პოზიციასთან დაკავშირებით გიორგი კანდელაკი ისაუბრებს ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. გამარჯობა. ბატონო გიორგი, როგორია თქვენი შეფასება ევროპარლამენტის რეზოლუციაზე? დიახ, მე ფიქრობ ევროპარლამენტის, რომელიც თავისთავად წარმოადგენს ცივილიზებულ სამყაროს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტს, ევროპარლამენტის რეზოლუციაში სრულად არის მოცული ის საკითხები, რაც დღეს საქართველოსთვის არის ყველაზე მწვავე და რომელთა მიმართ ყურადღების დათმობა არის იმპერატიული მთავრობის მხრიდან, რათა საქართველოს განვითარება არ შეფერხდეს და საქართველოს ზიანი არ მოადგეს. ეს საკითხები არის ჩამოთვლილი ძალიან კონკრეტულად რეზოლუციაში. არის თქვენ ჩამოთვლით თუ არა ეს საკითხები? ეს არის მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოს წევრების მიმართ მუქარები და მათი ოჯახის წევრების მიმართ ამ ფაქტების არ გამოძიება. ეს არის ოპოზიციის წინააღმდეგ ძალადობის ფაქტების გამოძიების აუცილებლობა. ეს არის რუსთავიორის, ასე ვთქვათ, დაუფლების მცდელობის მიერ მოტანილი ზიანი, ესე რომ ვთქვათ, და მის სარეაქციო პოლიტიკის შეცვლისა. ეს არის, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ლიდერების და აქტივისტების მიმართ წინასწარი პატიმრობის ბოროტად გამოყენების საკითხი. და თქვენ იცით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამაც გასულ ოქტომბერს მიიღო სპეციალური რეზოლუცია, სადაც საუბარია იმაზე, რომ ეს დაპატიმრებები ატარებს პოლიტიკურ ხასიათს. და ეს არის, რა თქმა უნდა, პროკურატურის ანგარიშვალდებულების არარსებობა. დიპლომატიურ ენაზე ეს ნიშნავს, რომ პროკურატურა კვლავაც ბატონ ივანიშვილის მიერ კონტროლდება. სხვა საკითხებიც არის ჩამოთვლილი და რა თქმა უნდა, ამავე დროს ევროპარლამენტი მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ კურსს, რასაც ხადია პირველი ამ კურსის სადარაჯოზე ჩვენც ვდგავართ, მაგრამ აუცილებელია, რომ საქართველოს მთავრობამ და ამ შემთხვევაში ივანიშვილმა, რომელიც განკარგავს მთავრობის საქმიანობას, ერთი წუთით მოიცალოს, იმიტომ რომ დაკავებულნი არიან საკუთარი გამდიდრებით და საკუთარი მერკანტილური ინტერესებით და გააცნობიერონ, რომ ამ საკითხების ყურადღების არ დათმობა და ევროპარლამენტის რეზოლუციის იგნორირება ზიანს პირველ რიგში ჩვენს ქვეყანას მიაყენებს. თქვენი აზრით, ამ კუთხით ხო არ გააუარესებს სიტუაციას 2016 წლის არჩევნები და წინასაარჩევნო პერიოდი, როდესაც ხელისუფლების ყურადღება უფრო აქეთკენ იქნება მიმართული, ვიდრე ვთქვათ ცვლილებების გადარევისკენ? და სწორედ იმისათვის, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ადგილი არ ქონდეს რკეებს, ადგილი არ ქონდეს არასტაბილურობას, რაც კიდევ უფრო გაამძაფრებს ჩვენი ხალხის გაღარიბების პროცესს. დღეს უკვე 250 არის დოლარი, როგორც მოგეხსენებათ, რაც, რა თქმა უნდა, ივანიშვილის ბრალია. იმისათვის, რომ ეს ყველაფერი კიდევ უფრო არ გაუარესდეს ამ ბლათვის განმავლობაში, სანამ ჯერ კიდე რჩება ივანიშვილის ხელისუფლების სათავეში, ამისათვის საჭიროა, რომ იმ საკითხებზე, რაც ჩამოთვლილია რეზოლუციაში, იყოს სათანადო რეაგირება და ესეთი აგდებული და არაცივილიზებული დამოკიდებულება ევროპარლამენტის მიმართ, როგორცაც მაგალითად დღეს ქონდა ადგილი უმრავლესობის ესეთ ლიდერის მხრიდან, ასე დამოკიდებულებას არ ქონდეს და ქონდეს როგორც მინიმუმ პატივისცემას ადგილი ევროპარლამენტის მიმართ. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი კანდელაკი. ამით დღეს რადიოაქტიური ზონა დასრულებულია ჩვენ პირდაპირ ეთერში. ხვალ ზუსტად 18 საათზე დაგიბრუნებით ნახვამდის. რადიო მაესტროს ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა. თამარ გლონტთან ერთად.